გზავრის წერილები დილის 6 საათი შესრულდა თუ არა იმ სასტუმროს წინ რომელშიაც მე წინაღამეს ჩამოვხდი რუსის პირდაუბანელმა და თავდაუარცხნელმა იამშიკმა ფოშტის პოვოს გამოაყენა ეს იყო ვლადიკავკაზში საგვირველია რუსის მხატვრების სურათებზე და ლამაზად არის ხოლმე გამოყვანილი ამ სქელკისერა იამშიკის ბრიყვის სახე იმისი ყურაკული სანახაობა იმისი მიდუნმოდუნებული ზლაზუნა უადამიანო და პირუტყული მიხვრა-მოხვრა რამოდენადაც სურათია კარგი ორ იმოდენად საძაგელია ნამდვილი მაგრამ ამბობენ იდემაძე ჩესტვან ამ სლათა კიპრიაძე ამ კვამლის სიტყვებაზეთ კი უკაცრავოთ და სიამოვნებაზეთ კი ამას მოგახსენებთ რომ კვამლი ფრიად სასიამოვნოა პირველ იმისათვის რომ კვამლი თვალს ეფარება და მართლ ჭვრეტას უშლის მეორე იმისათვის რომ კვამლი ხშირად თვალი და მცრემს გვაყრევინებს ხოლმე ო მამულის კვამლო მართლა და ტკბილი და სასიამოვნო ხარ ხანდის ხანისი აგვიბა მთვალებს ხოლმე რომ ჩვენ საკუთარს უბედურობასაც ვერ ავხედავთ 4 წელიწადი იყო რაც მე რუსეთში ვიმყოფებოდი და ჩემი ქვეყანა არ მენახა 4 წელიწადი იცი მკითხველო ეს 4 წელიწადი რა 4 წელიწადია პირველი რომ მთელი საუკუნია მისთვის ვინც თავის ქვეყანას მოშორები მეორე ეგ 4 წელიწადი ცხოვრების საძირკველია ცხოვრების წყაროს სათავეა ბეწვის ხიდია სიბნელისა და სინათლის შუა ბედისაგან გადებული მაგრამ ყველასთვის კი არა მარტო იმათთვის ვინც რუსეთში წასულა რათა ჭკუა ვარჯიშოს ტვინსა და გულს მოძრაობა მისცეს ფეხი ადგმევინოს როგორ შევეყრები მე ჩემს ქვეყანას და როგორ შემეყრება იგი მე რას მეტყვი მე ჩემს ქვეყანას ახალს და რას მეტყვის იგი მე ვინ იცის იქნება მე ჩემ აქვეყანამ ზურგი შემომაქციოს როგორც უცხონიან და გზეთ გადარგულსა და აღზრდილსა იქნება ზურგიც არ შემომაქციოს იქნება მიმითვისოს კიდეც რადგანაც ჩემში მაინც და მაინც ჩემის ქვეყნის დრიტაა დადებული მაგრამ მაშინ რა ვქმნა რომ ჩემმა ქვეყანამ მამიყოლოს და მიამბოს თავის გულის ტკივილი თავისი გლოვის დაფარული მისენზი თავისი იმედი და უიმედობა და მე კი მის ენას გადაჩვეულმა ვერ გავიგონო მისი ენა მისი სიტყვა იქნება მიმიღოს კიდეც და როგორც თავისი შვილი გულზედაც მიმიკრას და ხარბად დამიგდოს ყური მაგრამ მე შევიძლებ კი რომ მას ღვიძლი სიტყვა ვუთხრა და ამ სიტყვით გულის ტკივილი მოურჩინო დავრდომილი აღვადგინო უნუგეშოს ნუგეში მოუფინო მტირალს ცრემლი მოუწმინდო მუშაკს შრომა გაუადვილო იმ სიტყვით ვახსმინო რომ არის მრავალი ქვეყნები ჩვენზედ უფრო უბედურად გაჩენილნი მაგრამ უფრო ბედნიერად მცხოვრებნი და ის თითოეული ნაპერწკალი რომელიც არ შეიძლება რომ ყოველ სკაჩი არა ჟოლავდეს ერთი ცეცხლად შევაგროვო ჩემის ქვეყნის გაციებულის გულის გასათბობლად შევიძლებ კი შევიძლებ გასაგონის ღვიძლის სიტყვის თქმას გადავწყვიტე
რომ ჩემი ქვეყანა მიმიღებს და მიმithვისებს კიდეც. იმიტომ რომ იმის სისხლი და ხორცი ვარ. იმის სიტყვასაც და ენასაც გავიგებ, იმიტომ რომ მამული სიტყვას მამულის შვილი ყურს უგდებს განმარტო ყურითა. გულითაცა. რომლისათვისაც დუმილიც გასაგონია. ჩემ სიტყვასაც გავაგებინებ. იმიტომ რომ შვილი სიტყვა მშობელს ყოველთვის ესმის. მაგრამ ამას სულ სიტყვაზე თუ ლაპარაკობ. საქმე კი საქმეშია. შენმა ქვეყანამ საქმე რომ მოგთხოვოს, მაშინ რას აიქნა? ვკითხე მე ჩემს თავს და გავჩერდი კიდეც. ვიგრძენ, რომ ამ კითხვამ შესწყვიტა ის ზემოხსენებული ჩემი ფიქრების ფერადი გრეხი.